დიდი ბრიტანეთის მთავრობის გადაწყვეტილებით 2022 წლის ბოლომდე ქვეყანაში რუსული ნავთობის იმპორტი უნდა შეწყდეს. BBC-ის ინფორმაციით, გარდამავალი პერიოდი ქვეყნის ბაზარს, ბიზნესსა და მოწოდების ქსელებს საკმაოდ დროს მისცემს რუსული იმპორტის ჩასანაცვლებლად და მასზე ენერგოდამოკიდებულების შესამცირებლად. რუსული იმპორტი გაერთიანებული სამეფოს მოთხოვნის 8% შეადგენს. რუსულ ნავთობსა და გაზზე ენერგოდამოკიდებულების შემცირებას ეტაპობრივად აპირებს ევროკავშირიც. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა კი რუსეთის წინააღმდეგ სანქციების ახალი პაკეტი გამოაცხადა ჯო ბაიდენმა. რუსული გაზისა და ნავთობის იმპორტი აკრძალა. ჩვენ მჭიდროდ თანამშრომლობთ, რათა მომავალში შევამციროთ რუსულ ნავთობსა და გაზის ნედლეულზე დამოკიდებულება. თავისუფლების დაცვა ძვირია და ეს გარკვეული ფასი დაუჯდება ამერიკის შეერთებულ შტატებსაც. ამერიკის შეერთებული შტატები იზიარებს პასუხისმგებლობას დევნილებზე. რუსულ აგრესიაზე ვესაუბრე გერმანიისა და ბრიტანეთის ლიდერებს. ჩვენ ეკონომიკური სანქციების ყველაზე მსხვილ პაკეტს ავამოქმედებთ ისტორიაში, რაც მნიშვნელოვან ზიანს მიაყენებს რუსულ ეკონომიკას. ყველაფერს გავაკეთებ, რომ პუტინს ხელი შეუშალო და გადავდგავთ ნაბიჯებს, რომ გქონდეს გლობალურ დონეზე ენერგომატარებლების სანდო წყარო. უკრაინელმა ხალხმა თავისი სიმამაცით მთელი მსოფლიო შთააგონა.